Where the salty breath of the Black Sea mingles with the crisp air of green mountains, Guria comes alive, Georgia's little pearl. Guria is the homeland of unparalleled ethnography. Here a guest can spend the night in timber-scented rooms, try natural wine, local cuisine and products, experience the tea culture that once grew deep roots in this soil, and embrace the creativity of local craftsmakers. ამ მოდასახლში დავიბადე და გავიზარდე. ეს არის დაახლოებით 150 წლის ჩემი დიდი ბაბუის აშენებული. ჩემი ბავშვობის ყველა მოგონება ამ ოდასთან არის დაკავშირებული და სტუმარი ჩვეულებრივი ამბავი იყო ყოველთვის. და მინდა რომ ეს შევინარჩუნოთ. გადავწყვიტეთ, რომ თანამედროვეობა შეგვერწყა ძველ გურულ ტრადიციებთან, ძველ გურულ ოდასთან და გავაკეთეთ, განვაახლეთ, გავუკეთეთ რეკონსტრუქცია. გურულები ასე ამბობდნენ. აი სახლი სუნთქავს. სხვანაირად სუნთქავს ეს სახლი, როცა ვთქვათ, ყველაფერი არის ბუნებრივი, ნატურალური, ბებია ბაბუის, მათი ნივთები, მათი ჭურჭელი. ერთი ოთახი არის გაკეთებული ზუსტად ისე, როგორც მე წარმომედგინა, რომ ჩემი სახლი იქნებოდა ესეთი იმ დროში რომ მეცხოვრა. ოდაში იყო ბუხარი, რომელიც ფაქტიურად ყველა საძინებელს, ყველა ოთახს ათბობდა. კომლი არის არა მარტო სახელი, არამედ კონცეფცია, იმიტომ რომ ოდა მაშინ არის ცოცხალი, როდესაც გამუდმებით ამოდის კვამლი. სხვა ადამიანის გულებს ვათბობ ჩემი სამკაულებით და დიდი სურვილი მაქვს, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ქონდეს ის ისტორია, რაც ამ სახლს გააჩნია და ჩემს ნამუშევრებს. ჩემი შეგრძნებები გადაეცემა აქ მოსულ სტუმარს. ხედავს იმას, რაც მინდა რომ დაინახოს. გურული, სული, საქმიანობა და სილამაზე. In a Gurian Oda, you don't just watch life, you step into it. You become part of the living story, with laughter echoing long after you leave.